Ყველაფერს პირველში ესკიზიდან ვიწყებთ. Უკვე დასრულებული ესკიზი მე გადადის ლითონში. Ვერცხლის განმობა ხდება უკვე აქ. Ხო, ეს გავამზადეთ უკვე ტიხრებისთვის. Ეხლა ვალჩი ვაპტყელით ამას. Მე სეზონში უკვე მართულების დაგრძელება ხდება. Ტიხრების მე უკვე ეს წინასწარ მომზადებული მაქვს ვერცხლი. Ხო, ვიწყებთ უკვე დიდ ვალში ამის გაბრწყელებას. Ეს ფორმა ხო მოდელი იქნება უკვე. ძირითადად გარეთა ჩარჩო იქნება ნამუშევრის. ახლა მიდუღებას ვაპირებთ უკვე. გავაკეთებ უკვე ხო ტიხრებს დავუნათ და უკვე ფერები შეგვიძლია დავეცოთ. ადრე ძველი ტექნოლოგია იყო, მიდუღებით კეთდებოდა ეს ყველაფერი. ტიხრები დუღდებოდა. დღეს ცოტა გამარტივებული მეთოდით ვაკეთებ ყველაფერს. ეს უკვე კავშირები არის. კავშირით გაკეთებული გაცილებით უფრო მყარია, ამოტეხვის ნაკლები საშუალება არის, დაზიანების ნაკლები საშუალება უფრო. Ამდე მომამზადებ ახლა ფერებს მე. რა ფერებში გავაკეთოთ? ისე როგორი ცოტა ფერწერული გავაკეთო. ამოდენიმე ფერისგან გადასვლები გავაკეთო. ეს უკვე უნდა გავაშვოთ და გამოწოთ. და გამოჩდება ტონალობები. რა ფერში დაჭდება? შეიძლება გავაძლიეროთ კიდე. ნუ გამოვხატეთ კიდე ეს. მაგრამ ნამუშევარი მზადებულია ტონალობები როგორია გადასული. ბილი გადასულები მუქინაღიაში. თან ძირში მას ფუძერო ჩანს, უფრო აკვარელივით ტონალობას აძლევს. ახალი ნამუშევრის დაწყება დასრულება ყოველთვის რაღაც ახალ ცოდნას გმართავს, ახალი იდეები მოდის.